ერთდროს უამრავი მანქანა იდგა ეხა კი. იყო დრო აქ ლიფში დგომა გვიწევდა, ლიფტიც რო გვესარგებლა. ეხლა კი აკაურობა ოდესღაც სავსე იყო სტუდენტებით. ეხლა კი აკაურობა ოდესღაც ვიარა აკარა. მეგობრებო, აი აქ კი ოდესღაც ოთახი სავსე იყო თანამშრომლებით. ეხლა კი აი აქ კი ოდესღაც არა აქ ყველაფერი ისე ვისეა. უბრალოდ სეთის გამათობელი შემოვიტანე სხვა ოთახიდან.